პეტრიაშვილი პასუხობდა. Თბილისში რუსული დელეგაციის ვიზიტი დაიწყო როსპოტრებნაძორის წარმომადგენლები პირველი მარტის ჩათვლით ღვინისა და მინერალური წყლების კომპანიებს შეამოწმებენ და შესაბამის ინფორმაციას გენადი ონიშენკოს მიაწვდიან. ქართული მხარე ვარაუდობს, რომ პროდუქციის რუსულ ბაზარზე დაბრუნება გაზაფხულის ბოლოსთვის იქნება შესაძლებელი. Tbilisi's საერთაშორისო აეროპორტში გენადი ონიშენკოს თანამშრომლებს ჟურნალისტები უშედეგოდ ელოდნენ. Роспотребнадзорის მოთხოვნით სპეციალისტებმა შენობა ალტერნატიული გასასვლელი დატოვეს. Კომენტარი მხოლოდ ღვინის ეროვნული სააგენტოს ხემზვანელმა გააკეთა. ლევან დავითაშვილის ინფორმაციით, 6-კაციანი დელეგაცია 4 დღის განმავლობაში 45-მდე საწარმოს ინსპექტირებას მოახდენს. ჩვენ კლიენტებს შევამოწმებთ თბილისში წარმოქმნილ ღვინის საწარმოებს, მინერალური წყლის მწარმოებელ 4-ვე კომპანიას და კახეთში განთავსებული ღვინის კომპანიების ნაწილს. ასევე ქართლში ეს, რომელიც თბილისის ზონაში შედის, ჩვენი გათხრებით. პირველი ვიზიტისას გამოგრჩება ჩვენ დასავლეთ საქართველოს მთლიანად და ვერ ვახერხებთ კახეთის სრულად შემოწმებას, ამიტომ შეთანხმების ისინი ერთი კვირა, ორი კვირის შუალედში ვიზიტის შემდეგ მეორე ვიზიტს განახორციელებენ და ფაქტობრივად დავფაროთ ყველა იმ საწარმოს რომელმაც სრულად განაცხადა რუსეთის ბაზარზე ექსპორტირებს. ონიშენკომ თბილისში თანამშრომლები მოსკოვში გამართული მოლაპარაკებების შემდეგ გამოაგზავნა. ქართულმა მხარემ რუს სპეციალისტებს შესაბამისი დიპლომატიური და საორგანიზაციო მხარდაჭერაც აღმოუჩინა. როსპოტრებნაძორის სპეციალისტებს ხვალ ელოდებიან კახეთის ტრადიციული მეღვინეობის საწარმოში. ზურაბ ჩხაიძე დარწმუნებულია, რომ კომპანიის პროდუქცია ყველა სტანდარტში ესაბამება. მოლაპარაკება გვაქვს რამდენიმე კომპანიასთან, მათ შორის ერთან უკვე ხელშეკრულების დონეზე და ჩვენი ღვინომ, ჩვენმა ღვინომ ტესტირება ჩააბარა უკვე სხვადასხვა ქვეყნების გამოფენებზე და ვფიქრობ, რომ ჩვენი რუსი სტუმრები, რომლებიც აი ჩამომზადდნენ ეს პირველი ჯგუფი, მათაც დააინტერესებთ როგორც ღვინის ხარისხი, ასევე თვითონ წარმოების, ასე ვთქვათ, ციკლი და მისი დღევანდელი მდგომარეობა, რომელიც აბსოლუტურად შეესაბამება ყველა სტანდარტს. მოსკოვმა ქართულ პროდუქციაზე ემბარგო 2006 წელს შემოიღო. თითქმის 7-წლიანი პაუზის შემდეგ ღვინო და მინერალური წყალი მეზობელი ქვეყნის ბაზარზე შესაძლოა გაზაფხულის ბოლოს გამოჩნდეს. როსპოტრებნაძორის დადებითი დასკვნის შემთხვევაში კომპანიებს დაახლოებით ერთთვიანი რეგისტრაციის პროცესი ელოდებათ.